ილამშვიდობი საჩემო მეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ ყოველდღურად აი ასეთი საჯარო გაშლები, პროგნოზები, ინფორმაციები, დღის პროგნოზები, თემატური გაშლები, პირდაპირი ჩართვები. მინდა შეგახსენოთ, რომ პირდაპირ ჩართვებში წვდომა არ გექნებათ, აი პირდაპირ ეთერში შეკითხვის დასმის საშუალება არ გექნებათ, თუ არ გამოიწერთ ტაროს არხს. ასე რომ გამოიწერეთ და მიიღეთ მონაწილეობა პირდაპირ ჩართვებში. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, დღეს არის ორშაბათი დღე, კვირის პირველი დღე. ამბობენ, როგორი განწყობითაც დაიწყებ კვირასო, ისე გაგრძელდება მთელი კვირაო. მოდით ვნახოთ აბა, როგორი განწყობა გაქვთ დღეს თქვენ და დღევანდელი დღე ვნახოთ, როგორი პროგნოზი აქვს თქვენთვის. ლენორმანს, როგორი პროგნოზი აქვს თქვენთვის ლენორმანს? ტრადიციულად შევეხებით სხვადასხვა თემებს: პირად ურთიერთობას, კარიერას, ჯანმრთელობას, სოციუმში თქვენს ურთიერთობას, ხალხთან კომუნიკაციას და ჩაფიქრებული, აი ჩანაფიქრი, რაც გაქვთ თქვენ დღევანდელ დღეს ჩაფიქრებული, აი ის სიტუაცია, როგორ ჩანს, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენთვის. ლენორმანი გაიშლება სამ ვარიანტად თქვენთვის. ამოირჩიეთ რომელიმე: პირველი, მეორე ან მესამე. ზოგადად, პირველი ვარიანტისთვის, დღევანდელ დღეს როგორ ხედავს? აბა ვნახოთ. დღევანდელ დღეს როგორ ხედავს ლენორმანი? დღევანდელი დღე გამაფრთხილებელი დღე არის. სავარაუდოდ, როგორ ვთქვა, შეხება გექნება სიტუაციასთან ან პიროვნებასთან, რომელიც ცდილობს სათავისოდ წაიყვანოს სიტუაცია. თავის ჭკუაზე გადაგიყვანოთ, მოგატყუოთ, თავისი აზრები შემოგახვიოთ. ხომ გესმით? აგრეთვე შეიძლება შეგვხვდეთ ენერგოვამპირი, რომელიც ეცდება რამენაირად გამოგიყვანოთ მდგომარეობიდან, წაგართვათ ენერგია. გესმით? აი რაღაც ესეთი სიტუაცია, უბრალოდ დღევანდელი დღისთვის, აი ეს გამაფრთხილებელია ჩემო კარგო. საშიში არაფერი არ არის, უბრალოდ გამაფრთხილებელი. გაითვალისწინეთ, პირველი ვარიანტია ეს. ეხლა ვნახოთ. აბა ვნახოთ ზოგადად როგორ ხედავს დღევანდელ დღეს სხვადასხვა მიმართულებებით. ესეც ლენორმანია, როგორც პატარა პაწუა. ძალიან მიყვარს ჩემი დიდიც და პატარა ლენორმანიც. ეს არის კლასიკური გამოსახულებებით, აი ასეთია ძირითადად ლენორმანი. ესე იგი, ორშაბათი დღისთვის, პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ლენორმანი პირად ურთიერთობას თქვენთან მიმართებაში? აბა ვნახოთ. თქვენთან მიმართებაში პირადი ურთიერთობა ორშაბათი დღის გადასახედიდან, როგორ ხედავს ლენორმანი პირადი ურთიერთობა? რა ხდება? პირდაპირ თქვენი პარტნიორი ამოვიდა. აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით ამოვიდა და როგორ ამოვიდა, როგორი განწყობით. რა მუხტი მოაქვს თქვენს ცხოვრებაში, რა განწყობა შემოაქვს დღევანდელ დღეს? აბა თქვენს პარტნიორს ვნახოთ. ეს არის პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი, სავარაუდოდ სიკეთე და კარგად ყოფნა. აბა ვნახოთ ახლა და იცით როგორი სიტუაციაა. რაღაცას რო ვერ წყეთს ადამიანი,
თან რომ მოდის და თან უკან რორჩება ფეხები, გესმით? რაღაც გადაწყვეტილების პროცესშია ეს პიროვნება. არის ის თქვენთან ურთიერთობა, ღირს თუ არა, გააგრძელოს ურთიერთობა თუ არა, გესმით? უფრო ეს პიროვნება, აი რაღაც ისეთი ფიქრები აქვს, ისეთი აზრები და ისეა თქვენს მიმართ, რომ ამას არც ამჟღავნებს, რაღაც თქვენგან დაფარულია აი ეს გრძნობა, ეს ფიქრები, ამას თქვენ ვერ გრძნობთ. ვერ გრძნობთ, აბსოლუტურად ვერ გრძნობთ. მაგრამ მისი ლაპარაკიდან ვერ გრძნობთ, მაგრამ აი მისი საქციელი რაღაც ცოტა ხანდახან მიმანიშნებელი ამისი, რომ თითქოს გასვლა უნდა ამ ურთიერთობიდან. აბა ვნახოთ, ისე მოკლედ ამოვიღებ კიდევ, იმიტომ რომ რამდენადაც ის არის საჯარო გაშლა. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. სტაბილური ჩანს და უფრო გამოიდარებს, იცით, უფრო მეტი პოზიტივი შემოვა თანდათანობით თქვენს ურთიერთობაში. მე მგონი ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, რამდენადაც ეს ადამიანი ვერ წყვეტს თქვენთან ურთიერთობას, ესე იგი, აქეთ იყოს თუ იქით, გააგრძელოს თუ არა, აქ უკვე თქვენზეა გადამწყვეტი როლი. რას გადაწყვეტს ეს ადამიანი, გესმით? უფრო მეტი პოზიტივი, მეტი ყურადღება, მეტად მოიწესრიგეთ თავი, გესმით? ფორმაში იყავით, მამაკაცებს ძალიან მოსწონთ მოწესრიგებული ქალები. აი ეცადეთ და დაი გადმოიხაროს თქვენკენ ამ ადამიანმა, აი ასეთ ხოხმანში რომ არის. ეს იყო პირველი ვარიანტისთვის. ეხლა რამდენად რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, არ ვიცი, შემოკარგებო, ამის გარანტიას მე ვერ მოგცემ, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და შეიძლება ეს ვიდეო მოიაროს, ამ ვიდეომ მოიაროს 4000 ადამიანი, 4500, 4800 ადამიანი. იმიტომ რომ უკვე 4800 ადამიანმა გამოიწერა ტაროს არხი. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს, რადგანაც ვიდეოს ბოლოს მოგახსენებთ. შემდეგ: კარიერა, ბიზნესი, ფინანსები დღევანდელი დღისთვის. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ხედავს, ნახოთაბა, შვენივრად გამოიყურება. დღევანდელი დღისთვის: კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აბა ნახოთ, გადასარევად გამოიყურება, ბედნიერად გრძნობთ თავს. ეს იყო პირველი ვარიანტი, ის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აბა ნახოთ ახლა ჯანმრთელობა. ჯანმრთელობას როგორ ხედავს? აბა პირველი ვარიანტისთვის ჯანმრთელობას როგორ ხედავს? სხვადასხვა მინდა გითხრათ, აი ნამდვილი სპილენძის სამაჯური მიკეთია მარცხენა ხელზე. ამ ბოლო დროს ცოტა ძნელების მერყეობა მაქვს. და აი ეს ლითონი არეგულირებს ენერგეტიკული მერიდიანების მოძრაობას, უფრო ჰარმონიულს ხდის და სხვადასხვა შედეგს ვამჩნევ. ისე რომ ვისაც გაწუხებს და უშავთ ჰიპერტონია ან ჰიპოტონია, გაიკეთეთ ეს მაჯაზე, აი ეს, და ეს დაარეგულირებს ისე როგორც საჭიროა არტერიულ ძნელას. შემდეგ, ესე იგი, პირად ურთიერთობაზე ვისაუბრეთ, კარიერაზე, ბიზნესზე ვისაუბრეთ, შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის თემას როგორ ხედავს? აბა ჯანმრთელობის საკითხს როგორ ხედავს თქვენთვის პირად საკითხებში? ეს თქვენ ხართ, როგორც ეტყობა ქალბატონებისთვის ვსაუბრობ ჯანმრთელობასთან მიმართებაში პირველი ვარიანტისთვის. აბა ნახოთ. ჯანმრთელობა.
ჯანმრთელობის მცირე პრობლემა გაქვთ და ეს თქვენზეა დამოკიდებული, რაც არის საჭირო, ყველაფერი გააკეთეთ, მიდით ექიმთან შემოკარგოთ, თუ არის საჭირო დიეტა, ჩაიტარეთ დიეტა, თუ არის საჭირო ორგანიზმის გასუფთავება, ჩაიტარეთ ორგანიზმის გასუფთავება, რაც არის საჭირო ყველა პროცედურა, მიყევით აი ესე კულტურულად, ცივილიზებულად, ინტელექტუალურად მიაქციეთ ყურადღება თქვენს ჯანმრთელობას და ყველაფერი კარგად იქნება. აი, თქვენი სიმშვიდეც გამოჩნდა ბოლოს. ყველაფერი კარგად იქნება. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, აი ნახეთ კიდევ. ხო, ეს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით პირველი ვარიანტისთვის. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, კომუნიკაბელურობა, ხალხთან ურთიერთობა, საზოგადოების ურთიერთობა თქვენთან, ოჯახში როგორ იქნებით პირველი ვარიანტი. ძალიან გაგვიგრძელდა რაღაც პირველი ვარიანტი. სოციუმში თქვენი ურთიერთობა პირველი ვარიანტისთვის. ნახეთ, პირდაპირ სოციუმი ამოვიდა. ძალიან კარგი, მშვიდობიანი, ჰარმონიული. აი ნახეთ, ჰარმონიული, სტაბილური. საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა და ოჯახშიც თქვენი ურთიერთობა არის სტაბილურად ჰარმონიული, სტაბილურად მშვიდი. ეს კი იმაზე მეტყველებს, რომ თქვენ თვითონ ხართ ასეთი პიროვნება, სტაბილური და მშვიდი. შემდეგ, სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავდით, აი დღევანდელი დღისთვის. ამბობდით, რომ აი ორ შაბათი გათენდება და ეს უნდა გავაკეთო. ორ შაბათი გათენდება და ამ პიროვნებას უნდა დაველაპარაკო. ორ შაბათი გაკეთდება და ეს საბუთი უნდა ავიღო. მოდით ნახოთ, აბა როგორ ხედავს ამ მიმართულებით ლენორმანი, როგორ ხედავს ორ შაბათ დღეს. ორ შაბათ დღეს თქვენს მიერ ჩანაფიქრს როგორ ხედავს, როგორ განახორციელებთ. აბა მიყურეთ აბა რის დასრულებასაც აპირებდით, ორ შაბათ დღეს დაასრულებთ და დაუსვათ წერტილს. და ეს თქვენ რას მოგიტანთ? ნახოთ აბა, რას მოგიტანთ? მოგიტანთ ბედნიერებას. აი ეს არის თქვენი ჩანაფიქრი, ჩემოკარგო, რასაც თქვენ დღეს აპირებთ. გადავიდეთ ახლა მეორე ვარიანტზე, მკვეთრო არის. მთელი 10 წუთი, 12 წუთი ვისაუბრე პირველ ვარიანტზე. ხო, მეორე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა. მეორე ვარიანტისთვის. აბა ზოგადად მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს დღევანდელ დღეს? ჩემი დიდი ხატული ლენორმანი, ჩემი ძვირფასი. აბა ნახოთ, დღევანდელ დღეს მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს? ვოუ, რა მაგარია. დაკავშირებულია ოჯახთან, დაოჯახებასთან, ბედნიერებასთან, სახლთან, სახლის ყიდვასთან. რაც არის დაკავშირებული ფუძესთან, სახლთან, ოჯახთან. ხომ გესმით? აი ისეთი დღე არის დღევანდელი დღე. კარგად და მშვიდობიანად, კარგი არგანია ძალიან, მშვიდობიანი. შემდეგ, პირადი ურთიერთობა. აბა ნახოთ, პირადი ურთიერთობა. როგორ ხედავს ლენორმანი დღევანდელ დღეს? მეორე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა, ეს რა ხდება აქ? აჰა. ეს ან დაპაუზება ან დაშორებასავით. აბა ვნახოთ, ამდენად დროებითია თუ საბოლო. კიდევ და კიდევ გიმეორებთ, ეს არ არის პერსონალური გაშლა და ნუ გაასერიოზულებთ, ნუ დაპროგრამდებით. კი ბატონო, ვამობ, პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი, მაგრამ ეს არის მაინც საჯარო გაშლა და ნუ მიიღებთ ძალიან სერიოზულად. შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ 100%-იანი ახდება თქვენზე. გესმით? ჩანს რაღაც გზების გაყოფა. აბა ნახოთ შემდეგ. კი ბატონო, ჩანს პრობლემა და რაღაცა ბარიერი თქვენ შორის. ამაზე ფიქრი ჩანს თქვენი. ხო, რაღაცა ურთიერთობაში ჩანს პრობლემა. ეს არის კარმული ურთიერთობა, ეს არის თქვენი
გამოცდა, სამყაროს მიერი გამოცდა და აბა გადახედეთ აბა ამ თქვენს ურთიერთობას რა ქულებზე ჩააბარეთ აი ეს გამოცდა სამყაროს. კარგით, შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. დღევანდელი დღისთვის. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აქაც ამოვიდა რაღაც აი თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის, ხო? ორშაბათი დღეს საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანია რაღაც აი საქმესთან, კარიერასთან, რაღაცა სახლის ყიდვასთან, ოჯახთან. იმიტომ რომ მეორეთ ამოვიდა ის და ეს არის დაკავშირებული უფრო კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ჯანმრთელობას, ნახოთ. თქვენს ჯანმრთელობას რა ხდება? ჯანმრთელობას ჯანმრთელობა ის მშვენიერი არკანია, მაგრამ როგორც ეტყობა ან ანალიზები გაქვთ ჩაბარებული, ან ექიმთან უნდა მიხვიდეთ და მოკლედ პასუხი გაინტერესებთ. აი ეს არის სწორედ ის პასუხი, რომელიც ჩქარობს, რომელიც მოდის თქვენკენ და დიდი ალბათობით, დიდი პერსპექტივით არის კარგი პასუხი. აი, ნახეთ, კარგი პასუხი. ვიდეოს მონტაჟი არ დამჭირდება, როგორც ვხედავ, იმიტომ რომ ყველაფერი მშვიდობიანად მიდის. რატომ ვამბობ ამას, იცით? როცა ძალიან ძიმე კარტები ამოდის, ხო? მე არ მაქვს უფლება რომ თქვენ გითხრათ ეს ინფორმაცია, რამდენადაც ძალიან ბევრი ადამიანი მიყურებს და ბევრს ჯერა ტაროს ინფორმაციის, ბევრს ჯერა და შეიძლება ითქვას, ბევრიც მელოდება, როდის გავშლი ტაროს, როდის მოგაწოდეთ პროგნოზს. და მაგრამ მინდა აქვე გითხრათ, რომ ეს არის საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო. საჯარო გაშლა და არ უნდა გაასერიოზულოთ ძალიან. ეხლა შეიძლება რაღაცა ბევრი მეუნება, რომ რეზონირდა, ახდა, აი ესე, ესეთნაირად, მაგრამ მაინც ეს არის საჯარო გაშლა და გაასერიოზულებთ ძალიან. შემდეგი საკითხი, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, საზოგადოებას ან კომუნიკაცია, ადამიანების ურთიერთობა თქვენთან მიმართებაში. აბა როგორია? ხო, რაღაცა დღეს კომუნიკაციის ამბავი ცოტა მოიკოჭლებს, რაღაცა საუბრები და რაღაც როგორი საუბრები, იცი რა, რო ვერ თანხმდებით. რაღაც აი ისეთი საუბრები გაქვთ დღევანდელ დღეს. შეიძლება რაღაც ისეთი განწყობაც იყოს. და აქვე ამოვიდა ნახეთ მეორე ვარიანტისთვის. ამოდის ესეთი სიტუაცია. ძალიან სიფრთხილეს მართებს, იმიტომ რომ შეიძლება ამ სიტუაციამ თქვენ მოგატყოთ, შეიძლება პიროვნება იყოს ეს, რომელიც სიცრუით შემოდიოდეს თქვენ ცხოვრებაში რაღაცა საკითხთან დაკავშირებით, რაღაცა მიმართულებით. სიცრუით, გესმით? აი შემოძრომა ხდება. შემოძრომა, ამითი შეიძლება თავის საქმეს იკეთებდეს, შეიძლება ვიღაცას უკეთებდეს საქმეს, აი ამ თქვენთან აი ამ საქმეების გაფუჭებით, გესმით? მოკლედ ფრთხილად იყავით, თქვენ გაუფრთხილდით თქვენს საქმეს, თქვენს პირად ცხოვრებას, ყველაფერს, ვინაიდან მოსაუდნელია დღევანდელ დღეს, აი ასეთი რაღაცა. ნეგატიური ენერგიების შემოსვლა. შემდეგ სიტუაცია, რომელსაც თქვენ დღეს გეკმავთ მეორე ვარიანტისთვის, ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი ამ სიტუაციას, როგორ წარიმართება, რაღაც საბუთის აღება არის თუ სახლის გაყიდვა არის, აი რაც არ უნდა იყოს, დიალოგი შეიძლება ადამიანთან და ჩაფიქრებული ქონდეთ, ნახოთ როგორ ხედავს. როგორ ხედავს? ძალიან კარგად, ბედნიერად. თქვენ ძალიან კმაყოფილი იქნებით, აი ამ შეხვედრა იქნება თუ რა სიტუაციასაც გეგმავთ. შეიძლება საბუთის აღება იყოს, შეიძლება სასამართლო განჩინება თუ რა ვიცი, რაც არის განაჩენი იყოს. აი რაც არ უნდა იყოს, რასაც თქვენ ელოდებით დღევანდელ დღეს, იქნება აი ესეთი ძალიან ბედნიერი. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ და შემდეგ დახედოთ ახლოდან და აი შინაარსი გესმით, აი შეიგრძენით
აი რაღაცნაირად შეიგრძენით რა არის აქ, რა არის გამოსახული. ნახეთ, ეს არის ძალიან ლამაზი ყვავილები, საბედნიერო ყვავილები და აგრეთვე რაღაც ესეთი გაბწყინებული ვარსკვლავებია გარშემო. მოკლედ, მეტად პოზიტიურ და მეტად ბედნიერი ინფორმაციის მატარებელი არკანია. ეს იყო მეორე ვარიანტი და დაგვრჩა მესამე ვარიანტი. დაგვრჩა მესამე ვარიანტი თქვენთვის. ნახოთ ახლა მესამე ვარიანტი ორშაბათი დღისთვის. მესამე ვარიანტი ორშაბათი დღისთვის. როგორ ხედავს ლენორმანი, დიდი ლენორმანი, ჩემი მოხატული და ხატული ლენორმანი, როგორ ხედავს მესამე ვარიანტისთვის ორშაბათ დღეს. აბა ნახოთ ორშაბათ დღეს ზოგადად როგორ ხედავს, რა გაფრთხილებები აქვს თქვენთვის. ნახოთ. ვაუ, ამაგარია. მესამე ვარიანტისთვის აყაზა გამონათება ჩანს, რაც ამდენ ხანს იყო ჩაკეტილი, რაც ამდენ ხანს იყო თქვენთვის ამოუცნობი, რაც ამდენ ხანს იყო აი თქვენთვის დაფარული, დღევანდელ დღეს ორშაბათ დღეს იქნება გახსნილი, გაიხსნება გზა, გესმით, გზა გაიხსნება და ეს იქნება ნათელი, სინათლის შემოვა თქვენს ცხოვრებაში. ეს შეიძლება შეეხებოდეს ურთიერთობას, შეიძლება შეეხებოდეს სხვადასხვა საქმიანობას. მესამე ვარიანტისთვის. აბა ნახოთ, პირად ურთიერთობას როგორ ხედავს ლენორმანი ორშაბათი დღისთვის. ორშაბათი დღისთვის როგორ ხედავს ბედნიერი შეხვედრა. მამაკაცია მოვიდა პირდაპირ, ბედნიერი შეხვედრა. აი ნახეთ, მოიჩქარეს თქვენკენ. მამაკაცია ძალიან კარგი ინფორმაციით. ეს რაც შეეხება მოკლედ და კონკრეტულად პირად ურთიერთობას მესამე ვარიანტისთვის. მიმდინარეობს საჯარო გაშლა და მოკლე პასუხებს გააძლიერთ ჩემო კარგებო. შემდეგ, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ნახოთ აბა. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები როგორ ხედავს? ძალიან კარგად, ძალიან კმაყოფილება ჩანს, ძალიან წარმატება, ენერგია, მხნეობა, თქვენი წარმატება, გზები. აი ნახეთ. რაღაცა ინფორმაცია, რომელიც მალე თქვენთვის იქნება ცნობილი. კარგი ინფორმაცია, რაც ძალიან წაგადგებათ თქვენს საქმიანობაში. შემდეგ სოციალური ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის საკითხი მესამე ვარიანტისთვის. მესამე ვარიანტისთვის ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. გადასარევი, ესეც ძალიან კარგი. აბა ვნახოთ, ვნახოთ, ვნახოთ. ჯანმრთელობა. ჩანს თქვენი გამოჯანმრთელება, უფრო სწორად გამოჯანმრთელება. აჰა. ვნახოთ. გამოჯანმრთელება ჩანს, მაგრამ ესე უცბად არა, მე არ ვიცი თქვენ რა პრობლემა გაქვთ, შეიძლება ქრონიკული იყოს რამე დაავადება და ეს არის კარმული. ეს არის კარმული ავადმყოფობა. და ვნახოთ აბა თავის დაღწევა როგორ ჩანს. თავის დაღწევა არის ამის საშუალება, არის აი როგორც ნახეთ, აი გასაღები. არის, თქვენ უნდა მოარგოთ აი რაღაცა, მკურნალობას უნდა მიაგნოთ. შეიძლება ეს იყოს ფსიქოსომატურიც, რამდენადაც ყველა დაავადების მიზეზი და თავი ჩვენს აზროვნებაშია. ხო, ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას, სადაც გამოჩნდა ცოტა პრობლემა. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხთან კომუნიკაცია, ხალხთან, ადამიანებთან თქვენი კომუნიკაცია. ნახოთ, ორშაბათი დღე როგორია, როგორ ხედავს ლენორმანი ორშაბათ დღეს. ძალიან კარგი, პარტნიორული, ურთიერთგაგება მშვენიერი. აი ნახეთ, ურთიერთგაგება მშვენიერი და ეს თქვენ გამშვიდებთ სულიერად, სულიერად გამშვიდებთ საზოგადოებასთან. ადამიანების დამოკიდებულება თქვენზე
ძალიან დამამშვიდებლად და კარგად მოგმერდებს. Და ბოლოს სიტუაცია, რომელსაც თქვენ დღეს გეგმავთ, რას ელოდებით ამ სიტუაციიდან, როგორი სიტუაცია, რა სიტუაცია, ვნახოთ აბა. Რა სიტუაცია, როგორი სიტუაცია და როგორ წარიმართება ეს სიტუაცია? Რა, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია თქვენ? Აბა ვნახოთ. ბედნიერებას შემოკავთ, შემოკარგო, ბედნიერებას მოგიტანთ, ნახეთ. Აბა ვნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ნახოთ, ბედნიერებას მოგიტანთ, მაგრამ ნახეთ, ну, პრინციპში შეიძლება ეს ჯანმრთელობაც აღიქვა, იმიტომ რომ რენდეს ქვეწარმავალი ეს არის ჯანმრთელობის სიმბოლო. მაგრამ არის კიდე მეორე ვარიანტი, ვინაიდან სიტუაციაზე ვსაუბრობთ, რომ თქვენგან ითხოვს ეს სიტუაცია დიდ დიპლომატიას, დიდ მოხერხებულობას, ჭკუას, გონებას და მომხიბლელობას. იმისათვის რომ არა, ისედაც გაქვთ შანსი. ისედაც გაქვთ შანსი, მაგრამ რას ითხოვს ეს სიტუაცია თქვენგან, მაგას გეუბნებით. მომხიბლელობას, სიბრძნეს, დიპლომატიას, მოხერხებულობას, აი ამას ითხოვს ეს სიტუაცია. იმისათვის რომ მიიღოთ აი ეს შედეგი, ბედნიერება. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, ეს სამი ვარიანტი. თქვენთვის ორშაბათი დღისთვის, როგორი დღეც იქნება ორშაბათი დღე, აი ესე გაგრძელდება მთელი დანარჩენი კვირა. Ну, სავარაუდოდ ესეა. ამიტომ შეინარჩუნეთ დღევანდელ დღეს ესე ძალიან კარგი ამაღლებული განწყობა და ეცადეთ, რომ აი ეს ამაღლებული განწყობა გაკვეთ ყველა ზეგანს და დანარჩენ დღეებშიც. მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ და ლაიქებით, ეს მოწონება აუცილებელი როგორც თქვენთვის, როგორც ენერგიის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ენერგიის გამცემისთვის, ინფორმაციის გამცემისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის, როგორც ინფორმაციის მომწოდებლისთვის და ტაროს არხისთვის, ტაროს არხის წარმატებისთვის, რომ ჩვენ ისევ შევხვდეთ ერთმანეთს, რომ ხელი შეგვეწყოს. რაც შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. თქვენთვის WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი, თქვენ და სულ შეკითხებს და ინდივიდუალურად იმ შეკითხებზე მიიღებთ პასუხებს. აი ასე მუშაობს ტარო ინდივიდუალურად. რა თქმა უნდა, ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რამდენადაც ხშირ შემთხვევაში საუბარი გრძელდება 1 საათი. ასეთნაირად მინდა დაგემშვიდობოთ, გისურვოთ ბედნიერი დღე, წარმატებული, ჯანმრთელობის მომტანი და ბედნიერების მომტანი, ბედნიერი ორშაბათი დღე ყოფილიყოს. ღვთისფარველობა თქვენ, ჩემო კარგებო. მომავალ შეხვედრაში